მაჩვენებ იცი სად არის? ფეხები ვერ ჩვენ ვერ ვნახეთ და. ვინ და ვინ ხარ? შენ და ვინ არის კიდე? მე და ესა. ვინ სად ნახეს ბიჭო? ბატონო, ფროტინობდა რომ მიმდინე. საკურთხევლის ხიდი რომ არის თქვა, სასწრაფოდ ეს მოკვდა უკვე თქვა. ხო, კაი, აგერ არის პოლიციას თქვა უთხარი. ხო და ცხვირით, სულ დგავს დანარჩენი არ ჩანს კაცი და სასწრაფოდ სანამ ეს ცხვირით შეიფლებოდეს. შენ სად იყავი ბიჭო, სადა ხარ? შენ მუშაობდი დღეს? დღეს მუშაობდი? დღეს არა. აბა? ხო, დღეს უნდა წავიდე რა ჭაში. კაი და იმას. ბიჭო, სად არის აბა მაჩვენე, მოდი ერთი. ვერ ვნახე ფეხები და რა ვითხრა. სად არის ბიჭო, სად? შენ ბელაია გარიეჩქა გაქვს. რა ფეხო, ბელაია. აბა სად არის ბიჭო კაცი, ა ბიჭო, არ გამასხვილებ. ეგერ ცხვირს ვერ უყურებ. სად არის ბიჭო ცხვირი ბიჭო? ეგერ თავს ვერ უყურებ. სად არის ბიჭო თავი? გამოჭირავობს ბიჭო. მოდით ბიჭო, მოდით ერთი წუთი აგერ. მოდით აგერ, მოდით. აგერ მოდით. მოდი ბიჭო, ჩქარა, ჩქარა. მოდი ბიჭო, არაფერი, მოდი ბიჭო, გაჩერდით ბიჭო, გაჩერდით. ეს არ არის ნორმალურად ბიჭო, ეს არის საავადმყოფოში წასაყვანი. აუ, მიდი ბიჭო და ნახე. სად არის აქ კაცს ხედავ, სად მე ბიჭო? ეგერ თვარს უნთქავს ბიჭო, ადამიანი ბიჭო. სად ბიჭო? მიინათე, ბატარეი არ გაქვს. სადაა ბიჭო, ახლა კაცი ვინაა ბიჭო? ქიმილა არის ბიჭო, ჩავარდნილი ბიჭო. ვინ არის ჩავარდნილი? ქიმილა. ვინ? ქიმილო. ეგ ბიჭო, აგერ თავს ვერ უყურებ, რვადით აქ ჩამოდის. აგერ. აგერ, ა. მეიცა ერთი წუთი. მერე რა უშვენ ოთახ რა იმას? რა უნდა, ფეხები უნდა უნახოთ და გავყვეთ და თავი მოუთავისუფლოთ, ლიჟი ამეისუნთქოს. მიდი გამოთავისუფლე, მიდი. აგერ არის კაცი, კაცი, კაცი აგერ..